მომზალდით, მოგესალმებით ბატონებო. ახლა ჩვენ მიყოფებით გიახიზების ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმში. მუზეუმი გაიხსნა 1998 წელს და ამჟამად მუზეუმში 1400 მეტი ექსპონატია, რომელიც ამ ხეობაში და სხვადასხვა რაიონებიდან იქნა მოზიდული და დაცული. მომზალდით, ნახოთ დავათვალიროთ ჩვენი მუზეუმი. Ეს განყოფილება გახლავს უფრო სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ინვენტარს. აქ შედის კავი, ფარცხი, აგერ გუთანი, სხვადასხვა კავები, შემდეგი ეს არის კევრი და ასე შემდეგ. გადავდივართ ახლა აქით. Ხედავთ, ესე იგი აქ ყველა გამოყენებულია, გამოიყენება ესე იგი ხილის მოსაკრებად, შესანახად. აქ არის სკა, შემდეგ აქ არის საწონები, წონის ერთეულები სხვადასხვა სახის, ჯამიანი თუ გირით სავსე. შემდეგ ეს ყველა გახლავთ უკვე საყოფაცხოვრო დანიშნულების ესა ინვენტარი, როგორიც არის ვარია, შემდეგი გობები, სუფრა, შემდეგი აქ შემოდის ეს საჩაიე, ადრე ამით ჩაის მიართვებდნენ სტუმარს. აქ გახლავთ გვარდები, შემდეგ დიდი კასრები, შემდეგი გადავდივართ აქეთ, ეს გახლავთ კოდანა. ესეი ალბათ 100 წელზე მეც ის მოიცავს. შემდეგი გადავიდეთ აქით. აქ არის საქსოვი დაზგა, მისი ატრიბუტით, როგორიც არის ჭახრაკი, საჩეჩელი. ეს არის საოსტატო, ესე იგი იარაღები, რომელსაც ადრე იყენებდნენ მშენებლობისათვის, ფიცრის დასამუშავებლად. შემდეგი ეს არის სახვეწები, ხვეწები, რომ ესე იგი ხეს ხვეწავდნენ, სული სხვადასხვა სახეობა, აგერ სული სხვადასხვა სახეობა, აგერ ისა საბრძოლო იარაღები, დამბაჩები, ჩვენ ბატონო. ეს არის ცხენის მოწყობილობა, უნაგირი სამჭედლოს საშუალება, მცეზრონზან ჭედავდნენ. მარხილები ციგას რომ მოძახვიან, როგორც ხარის შესაბმელი, ისე ზამთარში რომ გამოიყენებოდა. აგერ აქ არის აჭარული ტანსაცმელი კიდევ სხვადასხვა მოწყობილობის. აი ეს სკაბა მაგალითად 100 წელს ითლის, თუ არ ჩამითვლით ზედმეტობაში. შემდეგი ესენი არის თორები, ჩათხები და რა ვიცი, ყველა აჭარული ტანსაცმელია. აქ არის ხელოვნებით ნაქარგები სხვადასხვა დანიშნულების. ეს მაკეტებია სხვადასხვა ფორმის, საბრძელი, დიდი, პატარა, თისთვის დამახასიათებელი იაილა და ასე შემდეგი. გადავიდეთ ახლა ისტორიულ განყოფილებაში. აქ მოცემულია სოფლის და მთელი საკრებულოს ისტორია სხვადასხვა ჩანაწერებით მრავალი. ეს არის წიგნები, ახლა რა ვიცი, აგერ ალბომია სურათებით. შემდეგი ჩვენ ბატონო, ეს ფული სხვადასხვა სახეების კუპიურები. ეს არის სანა, სადაც ხილს წურავდნენ და ბეთმეს აკეთებდნენ. შემდეგ ესენი არის საჭიმი, ესე იგი ხელოსნები კარებს რომ კერავდნენ, ჭიმავდნენ რომ კარგად დაეჭირა თავი. თქვენ ზანდებოდით კვიახიზების ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმში. ეს არის ყველაფერი რაც არის და
ჩემი სურვილია რომ ხშირად მოხვიდეთ მუზონში და ბევრი ვიზიტორი იყოს აქ ჩამოსული.